ქრისტიან დემოკრატების თბილისის მერობის კანდიდატმა დღეს საკუთარი საარჩევნო შტაბის პრეზენტაცია გამართა. ახალი ოფისი მომდენო სამიტის განმავლობაში მოსახლეობას მიიღებს და კონსულტაციებს გაუწევს, თუმცა ეს არ იქნება მოსახლეობასთან ურთიერთობის ერთადერთი გზა. ქრისტიან დემოკრატების მერობის კანდიდატი პირობას დებს, რომ შეხვდება ყველა უბნის მცხოვრებს. გია ჭანტურიამ ახალი ოფისის პრეზენტაციის დროს საარჩევნო კამპანიის ძირითად პრიორიტეტებზეც ისაუბრა. არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ჭანტურია ხალხს კომუნალური გადასახადების შემცირებას პირდება. ყველა თბილისელს თვის ეს ღია კარი და ჩვენ ზათვართ რომ შეხვდეთ ყველა მათგანს და მოუსმინო და რაც შეიძლება მეტად გავეზიაროთ მათი შეხედულებები და მათი მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა შეეცვალოს დღევანდელი ძმეყოფა თბილისში არსებული მერის საარჩევნო შტაბი გავხსენით სწორედ იმისთვის რომ არასოდეს დაიკეტოს ჩვენი დღის ეს რიგი და ჩვენი პროგრამა განსაზღვრა თბილისის მოსახლეობა ჩვენ მოუსმინეთ და უსმენთ საქართველოს მოუსმინეთ და უსმენთ თბილისს და უკვე ზუსტად ვიცით ყველაზე მეტად რა აწუხებს თბილისელებს ეს არის სწორედ დასაქმება და დაბალი ტარიფების აუცილებლობა